ურთიერთობების სტატუსი ჩახლართული. მე3 სერია. სერიალს წარმოგიდგენთ აჯარა.com-ი. გახმოვანებულია აჯარა.net-com-ის მიერ. ძეგნივითა, რამდენიც არ უნდა ფურცლო, მაინც არ მთავრდება. კერძი ვერ ამოარჩიე. მე ძიმას შევჭამ, რასაც შენ. Мурат. Иде упро метад ну мзабав. Заман. Машин გადავწყვიდეთ რა შევჭამთ. Салата. Салати თუ ხორცი? Эц. არ ვიცი. თევზი ხომ არ ჯობს? მარტო расაკეთებენ. ცოტა დამახმარე, მარტო ვერ ვარჩევ. ერთი აქ შეკრებილ ხალხს შეხედეთ. 40 წელიც რომ მეფიქრე, მაინც ვერ წარმოვიდგენდი რომ აქ შეხვდებოდით. ხო. მართლაც საოცარი დამთხევაა. რადგან შევხვდით? ჩვენც თქვენ შემოგიერთდებით. აი შეგეო. ჩვენ? მე და ჩემი შეყვარებული ჯანი, სხვა ვინ? ისე, რამდენი ხანია ერთმანეთს ხვდებით? ელიფ, მე და მურატ ერთად მუშაობთ. მართლა? სამსახურის გამო მეგობრობთ? კი. მაშინ მომიყევით საქმე როგორ მიდის? კარგად. არც ისე ცუდად. აი შეგიული ძალიან თამდაბალია. არ უთქვამს რომ ძალიან ნეჭიერია. ძალიან მოკლე დროში შეძლო ხელწერი შესვლა. მალე მის სცენარით ფილმიც გამოვა. ბრავო. ოჩაღაი შეგიო. თები. რა თქმა უნდა, როცა ადამიანის საქმეს სიყვარულით აკეთებს, ყველაფერი გამოსდის. შესანიშნავია. აქ მოდი. მოდი ძვირფასო. აქ რასაკეთებ? მეგობრებს შევხვდი და გადავწყვიტე მათთან ერთად დამჯდარიყავი, შენ შემოგვიერთდი. ახლა აი შეგიულის ახალ ფილმზე საუბრობდით. არ მოგუყვებით ფილმი რაზეა? არ შეიძლება. ავტორი საიდუმლოა. ეკრანებზე რომ გამოვა, მე გაიგებთ. ელიფ. დაივიწყე. ამათი სცენარით ვინ რა უნდა გადაიღოს? ამათი გაკეთებული საქმე არ გამოვა. Айшегүл. Айшегүл. Сен чужик? Батара бохши хар? Өйренемеде. Жама жер кеде бери савле. Бери моицминде. Алхшину гварцхан. Жан геқопа ну қири. Аба равкна элеп. Равкна. Цонайрат ар гамодис. ასეთი აიშეგიული, ვერაფერს ასავლე. ყოველ ჯერზე შენიშვნა უნდა მისცემ. თორემ ხალხში შეგარცხვენს. ჯან. ზედმეტი მოგდის. ვაი. ბატონი მურატის შემოგვიერთდა. გეთელი იყოს შენი მოსვლა. აიშეგიულს ხომ ისნობდი? ჯამზე უგედიცნობდი არა? მოითმინე, მის შესახებ ცოტას კიდევ მოგიყვები. აიშეგიული ცოტა სულელია.
აი ასეთ საზოგადოებაში შეუძლია ყვირილი დაიწყოს. ისეთი ლაპარაკი იცის, ხალხში აუცილებლად შეგარწყვენს. საჭმლის კეთებას კი არ იცის და ჯიუდია. აი ასეთი აი შეგიული. შენ ხომ ყავხარ არა ჩეულებრივი ჯანტაკი. შემობრუნდი და შენ თავს სარკაში ჩახედე. ჩუმად აი შეგიულ. ჩუმად. მეც ზუსტად ამას ვამბობდი. ჩემი რჩევა იქნება მურად. შენ სახალთან მშომელს დიდად არენდო. ამ სცენარისგან ვინ რა უნდა გააკეთოს? გოგონია ფილმს გადაიღებენ? სადიპომნიან ისეთ მსახიობს ამ ფილმში დამაშრომ და თანხდეს. მეცოდება ის ვინც და თანხდება. მეცოდება. ესე იგი შენი თავი გეცოდება. ასეა ჯანტეკინ. რა თქვი? ვერ მეხვდი. აი შეგიულის დაწერილი სცენარის მიხედვით შენ ითამაშებ. ჯან. რა? რა თქვი? ახალ კონტრაქტს ხელი ხომ მოაწერა? ამ ფილმის სცენარი აი შეგიულს ეკუთვნის. პროდიუსერი კი მე ვარ. რა თქვი? ჯან, რა საკეთებ? ბუდიში თავი აღარ შევიკავე. ეს რა იყო? აი შეგიული საშინელი ანეკდოტებიდან ერთ-ერთს მიყვები? მურად, რას ამბობ? რომელი სცენარი, რა მთავარი როლი? ამბობს რომ შენი სცენარის მიხედვით გადაღებულ ფილმში მთავარ როლს მე ვითამაშებ. გესმის მე? ეს აქამდე რატომ არ მითხარი მურად? ელებ ინტრიგას ხლართავენ და ერთმანეთში შეთანხმებულები არ არიან. მოდი შევიშოთ. ასეთი სასაცილო რა არის, ჯან? სასაცილო რა არის? მეცინება რომ ფიქრობ, ამ ყველაფერში მონაწილეობის მიღებას ვაპირებ. ძალიან სასაცილოა. მაგრამ შენ უკვე დაგვ თანხმდი და კონტრაქტსაც ხელი მოაწერე. ფილმის ინვესტორს, უფრო სწორედ პროდიუსერს, სახელის გამჟღავნება არ უნდა. რატომ? ასე ურჩევნია. გარგი, მერე რა? გამოაგზავნო სცენარი და წავეკითხავ. ჯერ მზად არ არის. უფრო სწორედ დასრულებული არ არის. ანდან. რის თქმას ვწდილობ? პროდიუსერი სახელს არ ამბობს. წარმოდგენა არ მაქვს ვინ არის, სცენარი მზად არ არის. აბა რისი მიხედვით უნდა ვიმსჯელო, დავთანხმდე თუ არა? უკვე დავთანხმდი. მურად სოიგინ. რაც გინდა ისგენი. მაგრამ ეს კარგად იცოდე. ამ საქმეში მონაწილეობას მე არ მივიღებ. არ მივიღებ. ელიფ წავედით. მურად, რა ხდება? ის გულისათვის მითხარი, რა ხდება?
შეხედე რომელი საათია და ჯერ კიდევ აქვართ. ამასაც რა უნდა? დოსიეში უნდა ჩადო, რამდენჯერ უნდა გითხრა? ყველაფერი მე მომიტანეთ. სანამ ყველაფერს არ დავასრულებთ, აქედან არ გავალთ. ყველას გადაეცი. გაიგე რაც გითხარი. გაბატონო, ამდან სულელი ხომ არ ვარ. ცოტათი. გისმენ ჯან. ამდან. ახალფილ მსგილოცავ. იმედია ყველაფერი კარგად წავა. ღმერთს ვთხოვ სირცხვილისგან არ გაწითლდე. რა თქმა უნდა, ნამუსი თუ შეგჩა საერთოდ. კარგი, რა გაყვიდებს? სიმართლე რომ მეთქვა და თანხმდებოდი? არა, რა უნდა მეთქვა? აი შეგილმა სცენარი დაწერა და მურატი პროდიუსერია მეთქი? მომისმინე, ახლა ძალიან იმპულსურად იქცევი. ამ საქმეზე ტელეფონით ლაპარაკი არ ღირს. ოფისში მოდი. პირისპირ დავილაპარაკოთ. გესმის? ერთი ხანდან შეხედე. ჩემ ზურგს უკან საქმეებს ისე მარტივად ხლართავს თითქოს არაფერი. პირობები საერთოდ არ უთქვამს. არ უთქვამს ისე მომაწერინა ხელი კონტრაქტისათვის. ჯან, მართალი ხარ, მაგრამ ცოტა უნდა დაწყნარდე და დაფიქრდე. რაც არ უნდა იყოს კონტრაქტისთვის ხელი გაქვს მოწერილი. აი შეგიულმა და მურატმა შენ ზურგს უკან ასეთი რაღაც როგორ გააკეთეს? რას აკეთებენ, ერთად არიან? ელიფსა დედას მურატს კითხე. ვერ ვიჯერებ. ჩემი არ გჯერა. მურატ უკვე აღარ ვიცი რისი უნდა მჯეროდეს. რატომ არ მითხარი? ჯანს ასეთი რაღაცის გაკეთება რატომ აიძულე? ეს რა კონტრაქტია? არაფერი მესმის. შენ არ ამბობდი? რომ ჯანის კარიერის გადასარჩენად განქორწინება გადაიფიქრე. კი, ვამბობდი, მაგრამ საქმეები ცუდად მისდის. გამოსავალს თუ ვერ იპოვნის, მის მომავალს საფრთხე დაემუქრება. ამას შენ არ მეუბნებოდი? შენ არ ამბობდი, რომ ის გადასარჩენად ქორწინებაზე უარს იტყოდი? და ამბითარებას ჩემი სცენარი გადაარჩენს? ჯანსაც გადაარჩენს და შენს. შენს ყველაფრის თავიდან დაწყების საშუალებას მოგცემს. გასაგებია, მაგრამ ასე არ უნდა მოქცეულიყავი, მურად. ბრძანება სავით გამოგივიდა. ჯან სოდნამ მაინც თუ ვიცნობ ამ წინადადებას არასდროს დათანხმდება. მაგრამ ხომ იცი, უკვე დიდი ხანია დათანხმდა. მაშინ არ იცოდა რომ შენ გთანხმდებოდა. ნეტარ მცოდნოდა ხომ გაგაფრთხილებდი. აიშეგიო, ჯანი ბავშვი აღარ არის. შენი ზრუნვა აღარ ჭირდება. წავიდეთ. შემოდი, ყავას მოგიდუღებ, იქნებ ცოტა დაწყნარდე. არა, ელიფ, საერთოდ არ ვარ ხასიათზე, სახლში წავალ. სახლში? არა, ღამის კლუბში. ვერ ხედავ რა ხასიათზე ვარ. რა თქმა უნდა, სახლში მედივარ. ღამემშვიდობის. ღამემშვიდობის. მადლობა.
Tu gündem etsem avalda Cans, ertad ve labarakot. Aram goniye şentan labarakim oyundomuz. İsi çarbici, şentan labarakim oyunde batu ara. Gargi, xvalda girekav. Gargi. Ayşe Gül. Gizmen. İnvestor ebten şesak vedrat. Daha halı proyekte biz mosadzem netram denime dritkan şime divar. Çem tan ertatsa moslo xomar gindam. Şen tüy satsgargi ikneba. Ratsu proadır işe kolun industriyaşi mituk etesi ikneba. Murat. Arvici ra gitxra. Gargi, muayi pikreda şemat qabinem. Vizi sakmeps me muagvareb. Nakhvam des. Gamarjeba saqvaralo. Gamarjeba. Ne da viso dera moxta. Ra moxta. Saotsreba, saotsreba ejem. Ra moxta. Is filmi gaxsos Jansur munda etamasha. Prodyuseri vin albas rom aram khelda. O mere? Aghmochim darom prodyuseri Murat Soygania. Mere? Ongit khar Murat Soygania metki raga mere. Is Murat Soygani italielibit simpatiuri rom aris? Ayşe Gülü bistvisat zers. Bravo. Ayşe Gül Seravin Surçiya. Ayşe Gül Senervin Çevkota. Oley. Radkıma onda Can Mağri Çodar Osa Xelsazır'da. Arada Can'ı da Murad'ı dedikhaneye naçkubra bir yeryan. Can Mağla Gaygo. Handaz da uğrayga da İsa Uqiro da, İsa Uqiro da. Aseti ara perimine xavs. Maga saçrama uvayı tamashos. Tut ipabas sadilops. Can tekini aset sakme zerçava. Merera, isit Murad Soykaniya. Ես ռաս նիշնոս։ Ջանտեգինս, առապրիտ չեմ ուար դեպա։ Մումիս մինաջը։ Այշե գիլս չեն գամ ուտեն է թավի մուրադիտ։ Արա։ Բետի է, բետի։ Կմերթո։ Ջանտեգինիս գամուս խոսրատ ոմարունդ է շեղտես։ Դղեիդան Մուրադ Սոյկանիս կեպաս մոր Rusa gela para ki bişem umkede, tvalepşi şem umkede, zeyras numarı dem. Meşem umkede metki. Asiyatu ise pik teoriyatunan dülü Ayşe Gül'ü cani soluya, murça da gatalda. Me Murat Zgul şemat gevrop. Ecem. Şen Vinhar. Vinhar. Köpük. Epiuki. Köpük mü? Epiuki kuya. Köpük mü kayboldu? Epiuk dayı karge. Çem okro. Nugeşini argatken. Sakliden gamoy keçi. Nugeşini ya. Ari derdo.
შენს პატრონს ვიპოვით. ეს ძაღლია? ჯან. ჩემზე ძალიან გაბრაზდი. მე მართლა არაფერი ვიცოდი, გეფიცები. გეფიცები მართლა. არც გაიფიქრო რომ სახლში შემოყვანას აპირებ. ჯან. ერთი წუთით მოიცადე. ჯან. მოიცადე. აი შეგიულ სახლიდან გაიყვანე. დაკარგულია გარეთ როგორ გავაგდო, მეწოდება. თუ არ გაიყვან ორივე ქუჩაში აღმოჩნდებით. პატარა ბავშვი ხარ? ქუჩაში რასაც იპოვე ყველაფერ სახლში ვერ შემოიყვან. სახლია თუ ცხოველების თავშესაფარი. ბრას ძაღლზე რატომ ანთხევ? მე მეჩხუბე. ის ერთზე საყელური უკეთია, ნამდვილად დაიკარგა. შეგიულ ბოლონჯერ გაფრთხილებ. სახლიდან გაიყვანე. და შენს ოთახში ჩაიგედე. შენი ხმა არ გავიგო. არ შენი დანახვა მინდა, არ შენი მოსმენა შემიძლია. ახლა რა უნდა ვქნათ? რომე მოხდა? მეტი რა უნდა მომხდარიყო? უახლო ისი მეგობრის ცოლთან დაძრები მურაცოიგან. ესეც კადრე? ელებ. სისულე ლევსნობოდავ. აგრის მოსასმენად მოხედი. არაფერი არ ხდება და რაღაც ისტორიებს მოიგონებ. რა თქმა უნდა, მხოლოდ ერთად მუშაობთ, არა? თქვენ შორის არაფერი ხდება. ესე იგი იპოვე ის, ვისაც ეძებდი. გილოცავ, მაგრამ ერთი რაღაც მაინც არ მესმის. თუ აი შეგიული მოგწონს, მას და ჯანს ერთ ფილმზე რატომ ამუშავებ? ელებ, სახლში წადი. მეც უნდა წავიდე. იცი რას ფიქრობდი? ალბათ ხვდებოდი, რომ ჯანი ამ წინადადებას არ დათანხმდებოდა. მაგრამ ამას ყურადღება არ მიაქცია და მაინც შესთავაზე. ისეთი შთაბეჭდილება შექმენი, რომ მათ შერიგებაც ცდილობდი. ელებ, ჯობს შენი და შენი იდიოტური აზრები სახლში წახვიდეთ. უკვე ვეღარ გიძლებთ. აი შეგილს შეხედეთ. ჯერ ის არ ეყო რომ ჯანს გაყვა ცოლად და ახლა მურაცაც დაადგა თვალი. უკვე დიდი ხანია დროა და იწურება კიდეც. საჭიროა თავისი ადგილი მიუჩინო. აი შეგიო, ახლავე აქ მოდი. რა მოხდა? ახლავე აქ მოდი და ეს მომაშორე. წამოდი. ძმა ჯანთან მოვიდა, მოფერება უნდოდა. ძმა ჯანის მოფერება უნდოდა. მოფერება უნდოდა. ახლა შეგჭამ. შეგჭამ მეთქი. აქედან მოაშორე. ჯან, იმედი ამ პატარა ლეკვის არ გეშინია. რატომ უნდა მეშინოდეს? უბრალოდ არ მომწონს. მე მგონი მართლა გეშინია. ახლა ორივე ნიგადით, ახლავე. ნახე როგორი პატარაა, ხელის გულზე მეტევა. ასე რატომ მექცევი? როგორ? თითქოს არაფერი მომხდარა. თითქოს შენ და მურატი ჩემს ზურგს უკან საქმეებს არ ხვართათ. აი ასე. ჯან, გეფიცები არ ვიცოდი. შენი აზრით რომ ცოდნო და იმის გაჩერებას მოახერხებდი? აქამდე არ გეტყოდი? გორგი. მართალი ხარ.
მაგრამ ახლა ვეგადით. კარგი. რისი გეშინია ვერ ვიგებ. გადით მეთქი. რისი გეშინია, შეხედე, ძმაო ჯან. შეხედე. შეხედე რა საყარელია. აი შეგილძაღლები არ მეყვარს, გადი, გადი მეთქი. რა მოხდა? მიგვინა, მიგვინა. ცოფი შემეყრება. აი შეგილმიგვინა. კარგი, მოიცადე. კარგი, რა გეყოფა? თითი მომეცი. ნუ ყვირი. რა სინაზები, ჯერ წამალიც არ გამეკეთებია, მშვიდად. ო, მაგრამ წინას არ გეუბნები. კარგი, ნუ გეშინია. ბომ გითხარი ნელაკენი მეთქი. ივა, მწვავს. კატამ გაჩხაპნა და ჭრილობა ეგონა. ამ პატარა ლეკმა ოდნა უკბინა. არა, საერთოდ არ უკბენია და რა დღეშია. დილა უთენია, ჭრილობების გადახვევა ჩვენი სპორტია. ცოტა ნაზადგენი. კარგი. მოიცადე. ეს გამომართვი. აი შეგიო. ხო. სახლში ხომ არ არის? არა, როცა გიკბინე ყველანაირი ურთიერთობა გავწყვიტე. საკომპენსაციო გადავუხადე და სახლიდან გავაგდე. გარგია. გტკივა? არა. ესეც ასე. მალე გაგივლის. აი შეგიო. ცოფი ხომ არ შემეყრება. არ ვიცი. არა, რა თქმა უნდა, რა ცოფი. ძაღლს საყელური აქვს, აშკარად პატრონი ყავს. გარგი. მაგრამ ახლა სად არის? ვინ? ლეგვი. ხომ გითხარი, გარეთ გავაგდე. ჯობდა არ გაგეგდო. თვალყური უნდა ვადევნოთ. რომ გავიგოთ ცოფი აქვს თუ არა. თუ თუჟი წამოვა, ესე იგი ცოფიანია. იქნებ უცნაურად მოქცევა და იწყოს. მართლა? მართლა. წამოდი, წამოდი, ნუ გეშინია. დედიკოს სილამაზე. ზაღლი, აქ მიგიბავს და გარეთ გავაგდეო. რატო მითხარი? პირველ რიგში ზაღლს მოეძახი, სახელი აქვს. კეპიუკი. დედიკოსთან მოდი. შეხედე. შეხედე ძმაჯანს უკბინე? უკბინე? ამ ბოლო დროს შენს ბევრს იტყუები. კეთილი საქმესთვის. ჩემი ტყუილები სად ნახე? შენ და მურატმა ჩემ ზურგს უკან ინტერგების ხლართვა დაიწყეთ. ეს კაცი კიდევ ამაზე ფიქრობს? მომ გითხარი, არაფერი ვიცოდი. შეშვიემ საქმეს. შენი მოტყუება რა შემჭირდება? თუ ისე ვიტყუები, ესე იგი გჭირდება. დაუსრულებელი ტყუილია. წვენოდეს, გესმოდეს მაინც რას ამბობ. მერთო მე მგონი ცოფი გეყრება. აი შეგიო. იმედია ხუმრობ და ცოფი მართლა არ შემეყრება. შენ ასე რატომ იყურებ? ყველაფერი შენი ბრალია. აი შეგიო. სერიალს არ მოგიდგენ თაჯარობეთ.com-ი. გახმოვანებული აჯარა.net.com-ის მიერ. ჯან, რა გჭირს? ჯან! ჯან! წყალს უმასხავ, ნუ მასხავ. მომშორდი, რა გჭირს?
რა დაგემართა? სოფი შემეღარა. მომშორდი. ერთი შენი თავი განახა. ჯან, რა ჯენდება საკეთებ? ჯან, დეგენთან ოდიერ ქცევას აი ეს მოყვება. ამის სცენარში ჩაწერარ და გავიწყდეს. ძალიან სასაცილოა. ინეღამ ჰერპესი გამომივიდა. ახლა ვე დაგიწერ სცენარს. იცოდე, ლექს ყურადღება მიაქციემ. ჯან! გიჟი. დაქსინგებიცები. ვერ ვიჯერებ ამ პატარა გოგო იმ ქურდის დაჭერა როგორ მოახერხა. გაოცებული ვარ. ის კაციც პატარა იყო. მერე რა? რა მნიშვნელობა აქვს? აი შეგეოს ორბის თვალები ქონია. არაფრის არ ეშინია. გეფიცები არაფრის ეშინია. მიწაში თავს ვერ შეაყობინებს. ის კი არა უკეთესად გეტყვი, ჯანსაც კი აჯობებს. мама მოდი აი შეგიულის პლაკატებს დაგემზადებ და ოთახში ჩამოკიდე შვილო სულ ნუეჭვიანო ასეთი ლაპარაკის მოსმენა ვის უნდა ასეთი რა თქვი мама ის გურდის სახლში თქვენ მოიყვანეთ და უსაფრთხოების წესების დემონსტრირებაც თქვენ მოთხოვეთ გასაგებია ყველაფერი თქვენი ბრალია და აი შეგიულმა გადაგარჩინათ და ახლა რა ვქნათ ტაქსი? ურთიერთობები დავალაგოთ? როცა მოვა წითელი ხალი შედავუფინოთ თუ რა ვქნათ? რა უნდა აღნიშნოთ? მედი ანუ სულელო. გოგონა დაბადიჟე და მადლობა გადაუხადე. მე უკეთეს გეტყვი. საჩუქარი სუყიდე. საჩუქარი? კიდევ რა გინდათ? როგორი ჯიუტი ხალი ხარ მედიო? ადამიანს თუ გადაიკიდე მოსანებას არ მისცემ. ამ გოგომ რა დაგიშალა? რა არ მოწონს? ნუ აბუქებთ. ასე რომ ლაპარაკობთ თავი ფილმების ბოროტი დედაბერი მგონია. ეს გოგო სინამდვილეში არც ასეთი კარგია. მიუხვდი რომ გულის სიღრმეში ბოროტია. ბოროტი? რას ამბობ? სისულელების ლაპარაკს მოიში. ეს გოგო ტყუილად აითვალწუნე. რაში მჭირდება მისი ათვალწუნება? ის კი არა კარგად ვექცევი და უკეთესადაც მოექცევი. არა, ვერ შეძლებ. ჩემთან უმსაპირებთ? აი ნახავთ, ამ გოგოს ნამდვილ სახეს გაჩვენებთ. მიდი, მიდი. და ღირსეულმა გაიმარჯოს. კარგი. ძვირფასო მართალია ეს კატის საჭმელია, მაგრამ იმედია არ იწუწუნებ. მალე შენი პატრონის ძებნასაც დავიწყებთ. კარგი? მინაკ. შენ ძმას მიხედე. იცოდე მიხედე. აი შეგიო. აქ მოდი. რატო? დაჯიქი, დაჯიქი. მერე. აი ეს მაჯამე. კარგი რა ჯან, კიდევ რა გინდა? რა ვქნა, მარცხენა ხელით ვერ ჯან. რას ვიზამთ? ვერაფერს ვიზამთ, ამიტომ უნდა მაჯამო. მადლობა რომ დანაც მომეცი. არაფერს. ველიც. პომიდორი. ზეთისხილი? ბავშვთან რომ მქონდეს საქმე უფრო მარტივი იქნებოდა. აშიგიო? ყავას მომიტანე. ჯან, გინდა წინ საფარიც გაგიკეთო? ძალიან სასაცილოა. კარგი რა გეყოფა, მგონია პატარა ბავშვს აჭმევ.
Rasi zamzurpaso. Aseti sakme gergo. Mugitsebs mtavri rolis shemsrulebels mouaro. Tu ginda rom sakme kargat tsavides, mashen unda ajamo. Unda daalevino. Ugul shematgivro guli ga umagro. Me ase mgoniam. Ovel tsutas es scenari unda gamaxsano. Uqvnanobrom davtsere saertot. Ჯერ სათხარ, მურადთან გატარებულ ყოველ წუთს განანებ. კარგი ძვირფასო, მე უნდა წავიდე. სად? ჰანდანთან მივდივარ. შენი და მურადის ჩახლართული საქმისგან უნდა დავეხსნა თავი. მოიცადე. ისე ამ ამბისგან კარგი სცენარი გამოვა. მსახიობი, რომელიც მთავარი როლისგან თავის დაღწევას ცდილობდა. პირდაპირ ოქროს ატამს მოგიტანდა. ახლავე დაიწყე სცენარზე მუშაობა. შეხედეთ. მამა. ტაქსი. ჯუჯა? კარგი, რა იყო, მერე შევცვლი. ბურეკავ. ალო. გისმენთ? აიშეგიო. როგორ ხარ, ჩემო ლამაზო? გესმის? გესმის? ალო მედია. გისმენთ დედა მედიჰა. ეტყობა შეგეშალათ და ელიფის ნაცვლად მე დამირეკეთ. არა, არ შემშლია. რა მოხდა, რატომ გაგიკვირდა? არ შეიძლება დედამთილ მარძალს დაურეკოს. ხომ არ მოკვდი? თუ სიზმარში ვარ. და მალე ყველაფერი кошмарად გადაიქცევა. უნდა გავიღვიძე თუ არა? რა მეთქვი? არა, არა. თქვენთვის არ მეთქვამს დედა მედიჰა. არასაკეთებ. რა ვიცი, არაფერს. უბრალოდ ვზივარ. არა მიშავს. ძალიან კარგი. მაშინ დღეს საღამოს ჯაზ მოგიდე ხელი და ჩვენთან ვახშამზე მოდით. ერთად ვივახშმოთ. გეფიცები, მართლა მომენატრეთ. კარგი საყვარელო ვთიშა. ჯანისთვის თმა არ დაგავიწყდეს. იცოდეთ, აუცილებლად უნდა მოხვიდეთ. კოცნი ძვირფასო. უკვდები? კარგად, რატომ მექცევიან? რამე ხომ არ მეშლება? ღმერთო. უნდა დავურეკო. გისმენა შეგიულ. რა? რა ვახშამი? ჩემს დაუკითხავად ყველა შემოთავაზებას, რატომ თანხმდები? კარგი, კარგი. საღამოს დაველაპარაკოთ, კარგად. გამარჯობა. ოთურსანა. და ჯეკი. მთელი ღამე თვალი ვერ მომხუჭე. მართლა ძალიან ცუდად უგრძნობ თავს. ყველაფერი ძალიან არასწორად გაიგე. ასეთი საქმეები ლაპარაკით უნდა მოვაგვაროთ. ასეთ საქმეებზე უთანხმოება არ უნდა მოგვივიდეს. რამდენს გვიხდიან ხანდან? რა? იმ კონტრაქტზე ჩემი ხელმოწერის სანაცვლოდ რამდენს გვიხდიან? ბევრს, ეს მანამდე გითხარი, სანამ ხელს მოაწერდი. მაგრამ არ გითქვამს, რომ პროდიუსერი მურატი იყო. თვალებში მეყურებდი და ჩემს ზურს უკან ასეთ საქმეებს ხლართავდი. ისე მოიქეცი, როგორც აიშეგიოლის და მურატის მენეჯერი მოიქცეოდა და არა როგორც ჩემი. ვერ ვიგებ ასე, რატომ ბრაზობ? ახლა ნორმალურად ვერ აზროვნებ. ბევრს ლაპარაკობ. რამდენს იხდიან? ბევრს, ჯან. მე ამ ოფისს ნამდვილად დავკარგავ, მაგრამ შენ ჩემზე ბევრად მეც დაკარგავ. პრესას საერთოდ არ ვახსენებ, რადგან გეფიცები წარმოდგენაც არ მინდა რას დაწერენ.
Ayşe Gül'ün senaryosu Sayırto Dar'ga intereseps? Իկնև ուբրալը տուալի մայնց գադա ալո։ Մեր է դավիլա բարակոտ։ Թախույս դա ծերելի սենարի ռաունդ է իխոս։ Կեպի հուկիս պատրոն Սվիպովի։ Այջ է, գամարջովա, գամարջովա, ծելիմ տկիվա, ծելի, սաստրավոտ ունա դավջուդ է։ Շենի սախլի դանակամդ է, ասար ատոմ մոդի խար, պիրդեպիր շենի սախլի դանակամդ է։ Շենի նեխվամ ինդա, սուլս արիս, կարգիրա այշ է գուլ, ծավիդ է, կարգի, կարգի, բարսրագա ուխարդեպա, ծի վիրձ է մոգիտ անո, ծի վիրձ է կարգի իկնեպա. Այշ է գուլ, ջանի շենց պլմշի է թամաշեպս, Ախլա գասակ է բիար ատոմաց մոխոդի, ծիլիս ծամեպիս տույս մոխոդի արա։ Սայդանիցի չեմ սպլմշի բինունդայի թամաշոս, վին թամաշոպս, լաս թամաշոպս, մերթո։ Այդ գովա, շենիք մարի պիրս մուաղեպս դող ոլապերս գիկո� Համո միղո է, իմ ասրան ունդա, վիս, շեն սուպրոս, մուրած սոյիկ անս, մերթո։ Իս, հա, կանշի էրթաց ասլոշ եմ ամտավազա, հա, ռոդիս, ռոգոր, խոլոտք են որնի, Վիցոդի մեկո բարո, Վիցոդի, կացեպսի զիդավ։ Այջ է մաշինու գալապերս նուաբուկեպ, մի ուլին է բիտ մի դիզդը մեծի միտոմ մի ուղալարում ինդուստրի ազգավեցնո։ Դա ու վիկրբլած ծադի, գաչեր դինուչ կարով Ախլոշենի պասուխիս գամով իմ շոբի արեպ, տարգի աղար գույն դա եստեմա, խոալ մի պրինևս, մե պասպորտի հարմի միցի է դավիզիս գագատեպս վեր մով աստրեպտ, կարգատ մոմիս մին է, արգաբեդո է պեստույս ռամիստք մագասագեբիա, Մոգույ են է բիտավտ գբիտեց ավալ, կարգի թու մոգշիվ դեղ խիլի գուակուս, կարգի, մոդի գակոցո, հալբատոնը թավիստ կեպիլով դա ճորի կանալ, գամար ջոբա, էտի լիղո շենի մոգ զանեբա, Մագլոբա, Սայիտ, գանցղատ Հոգոր, մարդլ արարիս, սա ծավի դա։ Այշիգի ու, սա սրապոտուն է իպավա, կերգի դեղունդա դավակ վերդետ։ Կեպի ուգ։ Մինակ, ձմաս խուրատ գբերատոմ արմի եկցի է, ռատոմ, սա զիզգարով։ Ծամոդի սրապատ, ծամոդի։ Գեգոն է բա չեմ զգամոգավր բիվար, շենրում ծոպիչ է գեկարա մագիտոմ վեզեր։ Իդևրդի տավիստ գիվելի գագուչին է։ Կարգի,
Ne tavsa deri ses pasporti. Sad unda igos. Sad eris. Kepiuk. Ayşegül, yani, çota çumad, çumad. Can. Rodis mere şemavida modashi ar minda xalxim tsnobde stili. Çota çumad. Qobeli şemtkhovestis mankani sabagulshi midevs. Omxedav damjerda. Ukats ragat kalbatano. Am leks khom aritsnobt. Ara ar vitsi. Ukats ragat. Ugas ravat? Tu nakhavt dagviraget. Bidzi am leks khom aritsnot. Ara ar minakhavs. Kargi maits mogtsemt. Ayşegül. Ayşegül. Rotsa ekitkhebi tsnomen tu ara pulits chestavaze. Iknem gaxsanebashi daekhmarot. Sol no khomrob. Qmerto. Moysade, moysade. Erti tsutit. Tu nakhavt dagviraget. Ase ar gamova. Aka ik darigebit araperi gamova. Kargi, mashin davshordet. Ra? Gaviqot metki, gaviqot. Sheni ketsadi, mi ake tsaval da tsaltsalke gavogzelot zebna. Akhlave. Ar gamova. Meri shen kuchashi zebna sarvavirab. Epiuk. Sada. Aysat qopila. Kepiuk. Kepiuk. Aysegeu, me mgoni dro sheveshat. Tan akhmavar tsopi shemeqaros. Egreve rogori igelebi. Kepiuk. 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 Can strapa da karis. İpove? İpove? Epi uk saqvarelo. Arda kargol xar. Arda kargol xar. Kargi, tolib zeraperi etqoba. Ars bir şey aqs duji. Can, ratma unda duji ara aqs, merto. Rasa ketebt. Chems leks tavidan ebet. Patronit kon xart? Kongit xari tavidan ebet metki. Zaghlis kurdeba. Ara res ambot. Mişolet, mişolet zaghlis mbaraven. Ara çuen. Nu qiri bija, leks mbaraven, leku momecit. Nu qiri. Rasa ketebt. Jantekini. Mişolet, mişolet da mekhmaret. Zamodi, zamodi. Jantekini. Şen ma pretenziyebna damgala. Ola peri şen tsutsunis gamoxdeba. Mere gide davelaparagot. Batono Murat, kalbatoni eje movida tkveni nakhvasors. Ejanam. Kalbatoni eje? Kalbatoni Ayşe Gülis megobaria. Me var gamarjoba. Ejanam. Kalbatoni ejem. Gamarjoba. Gamarjoba. Murat rogor khar. Bodishi shemogeceri de gauptkhileblad movadi. Zalyan tskhela. Pegmdzimoba zalyan rtulia. Zalyan tskhela. Aysal. Madloba. Didi madloba. Ayşegül kargad aris? Ayşegül kargad aris. Zustad amitam movedi. Ayes. Esra aris. Ayşegülis pasporti. Qalanda vizis gaqetebas khom muasreb. Kho. Magram akhla ratom momitane. Ayşegül'ma tüyden mamca. Rotsa gaigoro mamxares movdiodi gamomatana. Murats gadaetsio. Qalar midixart? Ase mitxa vizas Murati gaaketebso. Ayşegül's davelabarakebi. Ara, ara, moitsade ar daureko. Ar daureko. Mogatque. Akrom var aritsis. Ratxe. Ayşegül sazvargaret tsaslo khom shestavaze. Mismangevrat gadaetsqotelebas rato mixeb. Ara, ase ar aris Murat. Ну асе ту итқу исети шзабетилеба дакшеба титкос марталия, маграм. Мерто, рого рагихсна.
Այշե գյուլի գարիդամ խիարուլի դա ձլիերի չանս, մագրամ միս սուլ շիրախ դեպա վերգայի գեպ, չեմ սմեկ ուբարս կարգադվիցնով, մարդլա, մոս լարոմ ծունդոդը սասամար իվատ վերմովա, վիցիրում առապերս գետգույս ամիտոմ մովիդի, պասպորդի Ձալին դավի գալ է։ Ձաղլիս կուրդովաղը գվակրդա, դա եգեց գաղթիտ։ Ձալին դիդի մատլովա։ Իս բիչ իծ գիժիվիտ ուրոդա, կուրդեպա, կուրդեպա։ Ամ ձաղլիս գամոր ամդենիվից ուալ է դա համբավ շեխետ է։ Արգիրամ նիշնոլովա Ախլ ունդա ձավիտը, կարի առավիս գա ուղոտակ ուրատգը պիտի խավի։ Կարգի, շենց։ Ոյլ այդ իրիս պուլի արգոքսո։ Մագրամ մաղազի էբի գատ էն լիա, գիգոնը բատ անսացման սուպասո դարի գեպեն։ Իսը մթելի մաղազի էի գիտեմ, սուեպ սրամ է դավուտով է։ Մամա, այշե գյուլիս սաչուկարսու է ձևդի։ Իր սվելապերի այշե գյուսուղ գիտե։ Արա, էս։ Դան արջեն է բիվիսի եմ։ Չեմ թույսուղ գիտե։ Ես ռայարիս։ Սյուրպրիզի, սաղամոս նախավտ։ Նաջիհա, ոլապերի չեմ սոտախշի գայի դանե։ Ես մինգա։ Ելիպի։ Նետավ ձախիս պատրոնի մոսուլիղ ու համասարաջով էվ դա։ Այշ է գյում։ Կարի գաղ է։ Ելիպ։ Հրոգործիքնա։ Վերամուղթա։ Հիստույս մոխոդի։ Չեմ իշեղ արեպուլի սենախալադ մովոդի։ Արգի մագրամ շենի շեղարեպուլի ախլա սախշի հարարիս, ախլա հանգավի դետ ու գայեքի դեպի դայեց էվի, առա ուշավս դավելու դեպի, նետ արդա գերեկա, առատ ոմ դադամերեկա, շեն կիտխու ակրոդիս մովոլ դերոդիս ավալ, էս սախլի շենի հարարիս, ուբրալու Չենի դեղմարը բամ ճերդեպա։ Հրաշի, ավեջի ունդա գդա ավատ գիլո։ Վերգավի գէ։ Հրատոմ։ Իմի տոմրոմ ծուտատ դեպս։ Կարգի մարդլա։ Այշե գիլ, դա նեղմարը բիտու արա։ Արա, հրա ուպլեպի տապիրը պավեջիս գդա ատ գիլեպաս։ Ես չեմ իսա… Հա, դա ասրուլ է, դա ասրուլ է… Հրած գին դա իզգաղակ էթե… Սերիալ Սարմոգիտ գեն տաճարով ետքոմի, գախմանաբուլի աճարան ետքոմիս մեհերում։ Չեմ իշե գարեբուլի է կարիս, շեն իշե գարեբուլի չեմ իկմարի է։ Իս կալիրա սանդովս։ Բորոտ էբա, բորոտ էբա, բորոտ էբա։ Կալո։ Գամա գեպի ներդիր ասմերը, գասաղուց արյան, ասետի սիմգերեմի շասրուլ է բաս, արջոբի է ծոտա, մոտ էր տոգի միս, ան Մայկլ ջեքսոնի սիմգերարոմ իմ գերոմ, ամատիրոմ էլի մես իմ գերա։ Գաչոմ դիս ուլելո, թարսնու իրցխոյն, մու� Չեմ ուլ ամասով, չեմ ուսակ վարելով։
Ումերտո, նամ դու լից խովելի խար, ոլաս թոլց ինլ ասիրց խոյլի է. Ումերտո, Ումերտո, սասիրց խոյլ որ է արիս, մոյ դանձ է սուլ էրտի դեգի վեշեմ ատգելնովա խոմարգամովա, պեղ բուրտել է բիշեց վարես, առապերի սետի. Իսև շեց խոլ զելը պարակոպս, իսև տրանսպերզ Հախ դեպա։ Մոդի, մոդի։ Բավշեպո, դկու են գաղ գզել էտ մուշավա։ Մի դիտի մուշավետ։ Հագինդա։ Այ ես չեն։ Ես ռա արիս։ Միկսերի։ Միկսերի։ Ում, միկսերի։ Հաշիմ չիր դեպա, ռա միկսերի։ Հա միկսերի, միկսերի ռաշիմ չիրդե բերտի չկույանի տելեպոնի մայինց մոգետանա։ Չկույանի տելեպոնի։ Չկույանի տելեպոնի։ Չկույանի։ Հո։ Չկույանի տելեպոնի ռոմ գինդա շենտիտոն խար չկույանի։ Չխովելո։ Չխ Շենի սաղարելի իկնեբա։ Ասիա, ասիա մետքի։ Հուստատ գեմ ույսանի։ Ձելի ենք արգի մաշին վաչու են պտուրպուլ ձալաս։ Ադեքի։ Ադեքի։ Եղ ոպա։ Մեշեն գիչու են էպ։ Մեշեն գիչու են էպ։ Մե ծոլի վար։ ծոլի վար։ ծոլի վար։ Раз бодал. Айшегил. Омертора кошмария. Миди адеки. Радом, адеки дамахмаре. Элип, шени тарапрыз гагете варшегидлия? Ջանս վախշամ սունձադեպ մագրամ Սամզարեուլոշի սադրադեպ սարվիցից ամոդի մաչուեն է։ Իրվել ռիկշի Սամզարեուլո ջիբեսավիտ պատարա։ Մե որեց, սաղմոր ջենիս աջեղթան մի ուդիվարդ սավախշմոտ։ Մերատոմ Ջանի մարդլատ ույլատ գեղթ դես պուլս, էլիպ մոշ որդիակա ուրոբաս, միդի, ծադի, ծադի, ձալի են թուալ թմակցի գոգոխար, այս տրաս նիշնավս, Ջանիս մեկո բարդան սակմե դահիջ իրե, իմա զը բեվրադ ու պրոսաշի շիխար վիդր չանխա, Հիստք մասապ իրեպ դա։ Ամսաղս մողա շորեպ գեպիցեպիտ, ամսաղս մողա շորեպ, գոնի էրոմ գոլը մագիս նա իրիա, կերա կատամի։ Էլիպ, էլիպ, հրա մողթա այշեգի ուրագաղ իրեպս, չույնին կործելիս պոտասադ արիս, գադավակ դե, հրակենի, գադավակ դե, ջանս թալևի դախուջ ուլի կոնդապոտ ոհարվար գոդա, թալևի արգապս, ոլապերի իսյան դայի ոսմոց խոբիլիրում թոլ սիամ ուներ դես, շենտուս խոլապերի թոլ սունդես սիամ ուներ դես, թավարի է լամազի իղոս արա, շինի արսի թու արա ակուս արա ուշավս, ռա չեն խարիսկ սիամ ուներս, այշե գյուվրոս բոդավ, իս պո Աղթ սատգիլի շե ուծուալ է, ավեջի գադա ատգիլ է, ես կարգի, մագրամ քործելիս պոտոս չամողսնի սուպլեբ արգավս, արգավս մետքի գասագեբի է, այշե գյուղ խումրով թուր ասակետեպ, հրա քործելի ռա սախլի, չենի քործելի
გეფიცები ახლა ვე გაგაგდებ. ხელი გამიშვი, წადი. წადი, მიდი, მიდი. ეს რა ქცევა? უსინდისო ხარ. ეს რა ჭირი შემეყარა? გეფიცები თავს ძლივს ვიკავებ. ახლა ვე აქედან გაეთრიე. აი შეგიულ. საფლავი შენი ხელით გაითხარე. მოიცადე ყველას მოუყვები რაც ხარ. იცოდე საფლავი შენი ხელით გაითხარე. ჯან, სასწრაფოდ უნდა შევხვდეთ. საღამოს ვახშამზე არ წახვიდე. სასწრაფო საქმეა. ეს მოგწონთ ქალბატონო მედიჰა? კი, ამჯერად აქ მე დავჯდები. აი შეგიული გვერდზე მომიჯდება. პირდაპირ ჯანი დაჯდება, ჩემს წინ ტაქსინი და თავში მამა. ნაჯიჰა საჭმელი მზად არის, მზად არის მზად. ჩვენს რძალს ჭამა უყვარს და მის წინაშე არ უნდა შევრცხვეთ. ღმერთო, იმედია ყველაფერი მშვიდობიდან მთავრდება. ჯან, სათხარ, ტელეფონს მაინც უპასუხე. გამარჯობა. ძვირფასო, კეთილი იყო შენი მოსვლა. შემოდი. შემოდი, კეთილი იყო შენი მოსვლა. მოდი გადაგკოცნო. გადამკოცნოთ? ტიტილა, კეთილი იყო შენი მოსვლა. კეთილი იყო შენი მოსვლა, შვილო. გამარჯობა мама ტაქსი. აი შეგიძლია ალბათ შეერი ხარ, მოდი პირდაპირ სუფრას მივუსხდეთ. მოდი ხოლ. არა, არა. შენ ჩემს გვერდით უნდა დაჯდე. ტაქსი ძვირფასო, შენ წინ დამიჯექი. мама თქვენ თავში. შეგიულ, ჯანი სად არის? ჯან საქმე გამოუჩნდა. ისე. თუ მოასწრო მოვა. თუ არ მოვა და ნუ მოვა. ისედაც მხოლოდ შენს გამო გავმართეთ ეს ვახშამი. რა მოხდა შვილო? დედა მედიჰა. ყველაფერი რიგზეა? რამე ხომ არ მოხდა? შენ დაგინახე თუ არა, უკეთ გავხდე შვილო. ან ქალს რა დაემართა? თავში რამე ხომ არ მოხდა? ასე? შვილო, ჯანი შენთან ერთად საერთოდ არ ატარებს დროს. რას ვიზამთ? ბევრი საქმე აქვს. საქმეც რომ მქონდეს, ქმარმა უნდა იცოდეს წინა პლანზე რა უნდა დააყენოს. აი შეგიულ, ხომ არ გეწყინა? არა, რა არის საწყენი? ასე არ არის? ჯან. რა კარგია რომ მოხვედი. ელიფ? ელიფ. გარგად ხარ? რა მოხდა? წამოდი. წამოდი შეგნით ვილაპარაკოთ. წამოდი, მიდი მომიყევი. დღეს მართლა საშინელი დღე მქონდა. ელიფ, მომიყევი რა დაგემართა? აი შეგიული. აი შეგიულ მარა დაშევა. ასეთ მდგომარეობას მიჩვეული არ ვარ. ჩემს ცხოვრებაში მისნაირი ადამიანები არ მჭირდება. გაგი, მაგრამ მომიყევი მაინც რა მოხდა? ვერაფერი გავიგე.
დღეს შენ სახლში მივედი. შენთვის სიურპრიზის გაკეთება მინდოდა. რა ვიცი, ვახშმის მომზადება. ჩემ სახლში მიხვედი? ო, მივედი, რა იყო, არ შეიძლება? არა, რა თქმა უნდა შეიძლება. უბრალოდ გამეკვირდა. და რა მოხდა? აი, შეგივლი, თავს დამესხა. რა? რა ქნა? მართლა თავს დამესხა. სახლიდან გამაგდო. ელი მომკიდე და ქუჩაში გამაგდო. კარგი რა, ელებ. ჩენი აზრით ვიტყუები, ჯან. საკმარისია დედა მედი ხა. ხომ გიყვარს, კიდე მიირთვი. კი, მიყვარს, მაგრამ ეს უკვე ზედმეტია. არა უშავს. ჯერ ცოტა შეჭამე და მერე დიეტა დაიცავი. ერთს ვიცნობ, სამ დღეში 20 კილო დაიკლო. მართლა გეფიცები. ახლა მიირთვი, ამაზე მერე ვიფიქროთ. მედი ხა, აი შეგეოს მოძალებ. თუ მოუნდება თავად აიღებს, უცხოებთან ხომ არ არის? მოდით გაუმარჯო ჯუ. მამაც აი შეგილს. რამდენი მადლობაც უნდა გითხრათ, საკმარისი არ იქნება აი შეგილო. არ არის საჭირო. ისე ქურდი რა მაგრად დაიჭირა? იმ ქურდმა ასეთი პატარა რომ დაინახა, შავი წერტილი ეგონა. ძლიერი გოგოა. დაიცით რატომ? კარგად იკვებება. ამიტომ ჭამაში ხელი არ უნდა შეუშალოთ. იმასაც მითulis რამ დაშჭამ. ელე, რა თქმა უნდა, იმას არ მომბო პრომიტყუები. უბრალოდ მეუცნაურა. აი შეგეული ცოტა რიყოს ველურივით იქცევა, ხანდახან ვერ ხვდება რა სამბოს, მაგრამ ასეთი გიჟიც არ არის. დამიჯერე, მეც ძალიან გამიკვირდა. კარგი, ნუბრაზდები. აი შეგეულს ალბათ რაღაც ესულელე მოუვიდა. ეს რას ნიშნავს? შენი შეყვარებული არ ვარ? მე არ უნდა დამიცვა? მართალი ხარ. ძალიან კარგად ჯამე. გამოს, იმედია შეგერგება. და კიდე ვიცით რა. არ არის აუცილებელი ყველა მოდელივით გამოიყურებოდეს. როცა ხვდები რომ შენგან არაფერი გამოდის, უნდა დანებდე და ჯამო. ჯობს ცოტა მსუქანი იყო, მაგრამ ბედნიერი. მე მსუქანი ვარ? ბედნიერი ხარ? კი. მაშინ ცოტა კი. აი შეგიო, ხომ არ გაბრაზდი? არა, გასაბრაზებელი რა არის დედა მედი ხა? ვიხუმრე. აი შეგიო, ამ კვირას რამე გეგმა გაქვს? არ ვიცი, რატომ მეკითხებით? რაღაცას ხსნიან, რაღაც ახალ ბრენდს. ახალი კოლექცია. მინდა შენთან ერთად წავიდე. მე და თქვენ? ერთად? მინდა რომ ცოტა ჩვენ სტრესშიც გაერიო. ოჩი აღმედი ხა? დედამთილი და რძალი ხალხში ერთად გამოჩნდებით. ტერს გული გაუხატკეთ. ვიფიქრე რომ ასეთ ადგილას ჩასაცმელი არ გექნებოდა და საჩუქარი გიყიდე. აი ხედავ? რა? საჩუქარი? გაბა. ძალიან ლამაზი გაბა. ჩემს ოთახშია. ნაჯიჰა გაჩვენებს და ჩაიცვი. აქ რომ გავხსნა? არა, წადი ჩაიცვი შვილო. ნახოთ როგორ გიხდება. თან იმასაც გავიგებ დედამთილმა რა გიყიდა. მიდი, ნახე რა გიყიდე. ნაჯიჰა. ნაჯიჰა. გისმენთ ქალბატონო მედი ხა? აი შეგივლით ჩემს ოთახში წაიყვანე და კაბა ანახე. კარგი, მაშინ ჩავიცვამ და მოვალ. ამ კაბაში თუ ჩაეტევი, ავდგები და აუში გადავხტები. ინებეთ ქალბატონო აი შეგივ. მე გავალ და თქვენ ჩაიცვით. მადლობა. არაფრის.
საჩუქარი მიყიდა. ვერ გაიგებ გეფერება თუ გლანძღავს. თან მეუბნება მსუქანი ხარო, თან თეფშზე საჭმელს მიდებს. ეს რა არის? ეს მომერგება? მომერგება, მომერგება. აჯობებდე ჭამომდე მოეცა. ძალიან ბევრი ვჭამე. აგამდე სად იყავი შილო? პატარა საქმე გამომიჩნდა ბაბუა. კეთილი იყო შენი მოსვლა შილო. მადლობა. მოდი ცოტა ხანს გვერდზე მომიჯექე. მამა. შეერი ხარ, გინდა ნაჯიჰას რამე მოვატანინო? არა დედა, არ მშია. აიშე გიულის სასაყვანად მოვედი, სად არის? აიშე გიულის ზემოთაა, ტანსაცმელს იცვლის. ტანსაცმელს იცვლის? დედა, შენმა აიშე გიულს საჩუქარი უყიდა. უნდა ჩაეცვა და გამოსულიყო, მაგრამ უკვე დიდი ხანი გავიდა. მიდი ნახე შენი ცოლი როგორ არის. კარგი, წავალ ნახავ. რა უბედურება. რა სჭირს? პატარა მაქვს. არა, ვერ ვიცან. არ მეტება. უნდა გავიხადო. ჯანდაბა გავიჭედე. მოუკლავ ამ ქალს. დამეხმარეთ. გავიჭედე. აიშეგილ. ჯან. აიშეგილ, მიდი სწრაფად გამოდი. უნდა ვილაპარაკოთ. ჯან, ვერ გამოვდივარ. რას ნიშნავს ვერ გამოდიხარ? კაბაში გავიჭედე. რა? როგორ გაიჭედე? ვერ ვიხდი, კაბაში გავიჭედე. შემოდი, დამეხმარე. მართლა? კარგი, შემოვდივარ. მოიცადე, თვალები დახუჭე. რა? თვალები დახუჭე მეთქი. კარგი, დახუჭე და შემოვდივარ. აიშეგილ, სულ თავის ტკივილებს რატომ აჩენ? ჩემს ხმას გამოყევი. რა დაგემართა? მუხლი მივარტყი. მერდე ჯან, ხომ გითხარი ხმას გამოყევი მეთქი? ხმას მოყევი, მოვდივარ. გეგონება ძალიან მარტივია. საოცრება. არა, საკეთე ბრით ვერ მომაგენი. გადამარჩინე. ჯან, რა საკეთებ? მე კი არა, შენ რა საკეთებ? თვალები დახუჭეო და დახუჭე. ჯან, გამომიყვანე. ახლა მოისადე. მოისადე ერთი წუთით. გაჩერდი, გამოგიყვან. უმერთო. აკ, როგორ გაიჭედე? გამომიყვანე ჯან და მოგიყვები როგორ გავიჭედე დროზე. მიდი დროზე. ახლა. მიდი. მიდი ჯან. სწრაფად. კარგი. გამოძვერი. კი, შეგიძლია გახვიდე. გახა, მალე ჩაიცვიდე, ჩამოდი. უნდა ვილაპარაკოთ. სერიალს არ მოგიდგენთ აჯარა.კომი. გახმოვანებულია აჯარა.კომის მიერ.
Ayşe Gülis'e deriz. Aklı da çamava. Kabaşı geyceden. Ra mu uvida? Movedi, movedi. Ayşe Gül, saçı karı radom arçayıcı. Ne dav radom. Bevri veça de magram vera pritçavetiye. Tu şeyizle bas kuas miyetsit. Ara, şeyizle bavir da vibrunep. Da vibrunep tu şeyizle bakheliz ki hermeteva. Tüye kaso diyet azorum dat gibi meri çayetevi. Reyko Ayşe Gül, raka kuyruz. Otzda totkmeti zama. Bavşu izlev çayetevi. Deda mediha es rogorum da momrge boda. Momeci manakhe? Merto, ozlar ugori tkueba. Qeyda va Ayşe Gül. Otzda tramedi zomis natsot, otzda totkmeti momces. Gasa otsariya. Ara tkma onda. Tkuen saerto daraperi itsodit. Mes aiden unda mtsodnoda. Zirpaso. Tu kum zatkar drova sakhshi zavidet. Oshebo chota khans kidev darchit. Ara babu sakmebi moqs unda zavidet. Tsamodi Ayşe Gül. Chanta ayghe. Ayghe midi. Amamshidobis. Hay Allah. Merto. Mesaiden damtsodnoda. Aratom da aguyane. Ori tsuti maits darchenilqavit, ori sitqva gvetkva. Ayşe Gül, dges ra chaidine. Deda shentan movedi, ra xteba. Dges chentan elebi iqo ara mosole. Evet. Ki. Ra iqo printsesam shemokchivla? Ben şöyle sıra muhtam. O ne demek ya? Biraz gül esmem. Bir dakika, bir dakika. Moitsade, moitsade. Elif tane abi. Ver bir cereb. Mek edeb zivarda şans mı şoblebtan gamartleb de vatgulab. Vatgulab rım sakma ebi guakus. Magram sinem dur leşi batoni cani. Kal baton Elif tane aris. Elif stavzda eski. Ra? Da mere sakhlidan az gavi gdea. Ho gavagde. Ikamde tsunda gamegdo. Saertot sakhshi arunda shemomeshva. Elips tavs davesxi, kidev ra gavakete. Elipi zalyan tsudad iqo, zalyan etsqina. Me gatqovebda Elipis imartles ambobs, amas gulisma. Ho, Elips tavs davesxi da davcheri kidets. Ayşe Gül. Radgan daketkhva momoqve esegi uqve itsi vis mkhare satsxarjan. Ayşe Gül, kval dili tadge bit var. Elif'ten çakval da bodis mi uxti? Mankane gaya çere. Rukna, şu ağa meya. Mankane gaya çere metki. Ayşe Gül, sad mi dikhar? Ayşe Gül. Taksi. Ayşe Gül, nasıl elab? Ayşe Gül. Ayşe Gül. Gitmek tüm kalanları yanımda götürmekmiş ben bilmem sen bilirsin elbet sen gidiyorsun dur dur gitme bir bakış borcun var bana son gidişinden
ერთიან არის სახელი. წინ ბეტიური მიდის უკან მედინე და მელიკამი ყვებიან და მაღაზიიდან გადიან. უოცრად განათდება და მიკროფონები გამოჩდნენ და გარშემო აყვინენ. კამერით გიჟივით მოსდევენ. პირველი, ბატონო მედინ, თქვენი ურთიერთობა როდის დაიწყო? მეორე, ბატონო მედინ, გალბატონს რა ქვია? მესამე, ბატონო მედინ, ერთმანეთი სად გაიცანეთ? პირველი, შეიძლება ერთად გადაგიღოთ. კერძო მიკროავტობუსში სხდებიან. ჩასწლნენ თუ არა მედინმა მედეულს მაშინ ხელი გაუშვა. ბეტიული გაოცებულია. მელიკამ ზღოლს გიჟივით უყურის. დაკოკე, რაღაც უცდი, დაიძარი. მანქანა კამერების ხმაურის ფონზე გადის. მედინი და სელენი. დემირი და სელენი იგრჩებიან, სადაც იყვნენ. გარშემო ყველა მედინსა და ბეტიულზე ლაპარაკობს. ჩურჩული ისმის. ქალი ჟურნალისტი. ეს გოგო ვინ იყო? მეორე ჟურნალისტი. არ ვიცი, პირველად ხედავ. დემირი გაბრაზებული უყურებს სელენს. დემირი, შენი საქციელი მოგეწონა? სელენი, რა გავაკეთე? დემირი გაბრაზებული გადის. სელენი გაოცებულია. იხსენებს იმ მომენტს, როცა მედინმა ბეტიულს აკოცა. კამერების განათება. მედინის და ბეტიულის კოცნა. კამერების განათება. სელენი ისევ გამომეტყველებას იღებს, თითქოს კადრების გაქრობა უნდა და თავს აქეთ იქით აქნევს. რა მოხდა შვილო? შავ ზღვაში გემებს თავს დაესხნენ? აკვა რა აქ? ერთი შეხედეთ, როგორ იყურება მარჯვნივ და მარცხნივ. ეტყობა შენც ერთ-ერთი იმადგანი ხარ, ცხენწინ რომ ვერაფერს ხედავს. ასეთ დროს თუ კი აქ მოხვედი და ამ სკამზე ზიხარ, ესე იგი შენს გემებს არავინ დასხმიან. შენ თვითონ დაწვი ისინი. ასეა? ჩამოდი. უშინდელი საჭმელი მაქვს და ვჭამოთ. ბაბუა, მართლა არის ვინ ვარ? არა, მაგრამ ჩამოდი და გაგისრომ. მოდი, ჩამოხდი. გარგი. აბა, კეთილი იყო შენი მოსვლა. აქ აური ჩაის გემოსვლა განვერსად ნახავ. ლაპარაკი როგორ ყვარებია? ჯერ ვერ გაგაჩერა. ვინ არის ის გოგო? რა? რომელი გოგო? ასე უნდა მოადგმევინო ადამიანს ენა. რადგან იკითხე რომელი გოგონაო? შვილო, ორ გულს შორის არჩევანს ვერ აკეთებ. ცუდია. ძალიან ცუდი. ისეთი გრძნობა ადამიანს ცოცხლა ჭამს. მე რესულის ჭამაზეც გადადის. იცი რატომ? რატომ ვიძია? იმიტომ, რომ ერთ გულში ორის ჩატევა ვცდილობ. და შენი სული ვეღარ იტანს, შვილო.
კიდე რას გეტყვი? გადაწყვეტილება სასწრაფოდ უნდა მიიღო. თითოეული ქალი ცხოვრებას უდრის. გადაწყვეტილება მიიღე და ცხოვრებაც აერჩი. რა დაემართათ? არაფერი მოუყოლია. არა, მეძინა, კარი რომ გავაღე, ტიროდა. დავიძინება მითხრა და დაწვა. შენც ჩაგეძინა და ვერაფერი გაიგე. მოიცადოთ. გაიღვიძებს და გავიგებთ რა და როგორ მოხდა. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დილამშვიდობის ზურფასო. რა დაგემართა? ასე რატომ გამოიყურები სახლში, რატომ არ ხარ? ეფე სამსახურში არ მიდიხარ? წადი, წადი. მიდი, მიდი, უფროსი არალოდინო. ღმერთო, ღმერთო. ეს საუზმეთ ყველად მომავზადე, შევჯამ და წავალ. სწრაფად შეჭამე და წადი, მიდი. ღმერთო. ამ დილაუთენი რამ გადაგრიეთ? გამომართვი არ დაგივარდეს. კარგი. ეჯე გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. ნასასან. როგორ ხარ? ბოქსამ დღეს საღამოს არა? ევეთ, ევეთ. იგი. ყველაფერი მზადარის. ეჯება. ეჯე მომისმენე. ეს საქმე დედა და მომზავს. მირჩევნია შეგიძლიათ თავისი ნებით ამოვიდეს. არ მინდა შეგიძლიათ უღარქო მდგომარეობაში აღმოჩნდეს. არა, არ აღმოჩნდება. მოდი ასე მოვიქცეთ, მოგვიანებით რომ გადმოგირეკო შეიძლება? კარგი, მალევე გადმოგირეკავ. ვის ელაპარაკები? ო, მართლა. ისა. მურატი იყო. რა? რა? აიშეგილ? აიშეგილ, დაჯექი რაღაც უნდა მოგიყვე. ეჯე. ეჯე. ამჯერად რა ჩაიდინე, რა ჩაიდინე? აიშეგილ. მართმაიცის რა ჩაიდინა? ამ ფერძემობა მანიაკად აქცია. ეფე შენ მოიცადე, ნუ ერევი. აიშეგილ, შენი გულისთვის ყველაფერი გავაკეთე. მოდი დაჯექი ვილაპარაკოთ. ყველაფერს მოგიყვები. მურატმა ხომ კანში წასვლა შემოგთავაზა. მერე? შენთან გინდა და წასვლა თან არა. მერე? ხოდა აი მე რაღაც გავაკეთე. რა გავაკეთე? შენი პასპორტი მურატს მივეცი. რა? იმიტომ რომ უეცრად წასვლა რომ მოგდომებოდა ვიზა მზადგექნებოდა. ეჯე რა ჩაიდინე, რა ჩაიდინე? ვნებდები. გეფიცებით ვნებდები. სულ ჩემ საქმეში რატომ ყოფ წხვირს? რატომ მერევი? აიშეგილ, ვერ ხედავ რა დღეში ხარ. შუა ღამეს ატირებული მოდიხარ. არ ვიცი რა მოხდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმ სულელმა ჯანტეკინმა ჩაიდინა რაღაც იდიოტობა. ვიცი, ვიცი. მე ხომ ხედავ როგორ გეკცევა, როგორ გაბრაზებს. მეგობარო, ბედნიერებას არ იმსახურებ. ასე რატომ გეკცევა? ვალდილი დადგები თუ არა? ელებთან წახვალ და ბოდის მოუხდი. გისმენ, აიშეგილ.
buna? Murat. Nasılsın? Rogor xar. İyiyim ben de. Mets kargat. Eğer kan tek anşit asulis cine dadeba isev zalashia. Ben geleyim. Maşin zamoslamida. Tamam. Kargi. Randevumu saat 7'ye mugivle. Problem var ikneba. Tamam. Kargi. Gökotsanayım. Mec, kargat. Oh, Allah'ım ya Rabbi. Amerto atasi mezloba. Tu erti momexna. Hadi kirame şecame mere saxşi gaiketsi de çemodani çalage. Erti zudet. Es gugu gatxovelia. Tken ra gagijdet? Ho, gatxovelia. Ogund korzineba fiktiuria da am gogom rats gatxovda imis mere imdeni itira, ramdenits mteli tskhovreba arutiria. Rats ginda iskenet me mivdivar. Zamodi zurpaso. Zamodi. Ayşegül. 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 Arasak edeb. İsev sakliden mi dikhar? Telegram esadik abi. Arasen isek meya. Esras neşnav, sababis isek meya. Merto argak sos kontrakçı razeriya. Romel kontrakçı can. Mak kontrakt sramem nişnalı bağıbs. Ben gidiyorum. Memiv divar. Elips tuğunda muvideze tavisi şeqarabuli sakşi gayrtos. Ayşegül, olguşin zedmeti mumividan. Mapatiyem. Bana... Bodişiz muhtarım mi birzane imiz gamoyit, ho patiye bas. Evet. Ho. Can, mapatiye. Magram tavşir ağac rikze vergaks. Armet ve sadmedi xar. Mede muradik anşemiv divart. Gidip gayin derese bsrame. Radke, vergavi gem. Özür dilerim. Bodişi, etko bakargat vera uxeni. Mivdi var. Martla Murat tan ertat mi dixar? Didi bodişi. Magram ki. Ayşegül, muysade. Mumismine. Ayşegül, mumismine metki. Bodişi jantekin, magram dro saerto darmaqs. Muysade, mumismine. Kusura bakma. Mabati, magram ar mugisme. Ayşegül. Tamam. Kargi. Ben çok zalyan sule volat mumiketsi. Elif
Sisule leiko elipis natkomis gameoreba da imis tkma rom tavs daesghi. Shens. Benimle konuşma ihtiyacım. Art gipikriya rom jer chemtanats unda gagerqie da mashinve misi mkhare daijire. Yine. Ise. Айшегил. Арцахойдам. Ձալիեմ ծուխար, մագրամ ուկա ձալիեն գույանի եմ. Սերիալ սարմոգիտ գեն տաճարը պետքոնը, գախլուան է բուլի աճարը նետքոն միս մի էր. Son gidişinde